მოგესალმებით, მე ვარ ნინო ჩოგოვაძე ნიუ-იორკიდან. რამდენიმე დღის წინ სოციალურ ქსელში გავრცელდა შემდეგი შინაარსის განცხადება. 17 მაისს დილის 10 საათისთვის სამღვდელოება და მორწმუნე ერი ვიკრიბებით ფილარმონიის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც ლიტიანობით და ქალაქის ქუჩებში ნაკურთხი წყლის სხურებით დაიწყება მსვლელობა თავისუფლების მოედნის მიმართულებით. ანალოგიური ლიტიანობა გაიმართება ქალაქის ყველა ტაძრიდან, შემოგვიერთებიან სხვადასხვა ეპარქიებიდან, სპეციალურად ამ დღისათვის დედაქალაქში ჩამოსულ სასულიერო თუ საერო პირებიც და 12 საათისათვის შევიკრიბებით წმინდა სამების სახელობის ტაძარში, სადაც პატრიარქი გადაიხდის სავედრებელ პარაკლის, მანამდე უწმინდესი გააკეთებს ამ დღის მომავალში აღნიშნულთან დაკავშირებულ განცხადებას. ერთად დავდგეთ ჩვენი სულიერების და ცნობიერების სადარაჯოზე. რას ნიშნავს სულიერების და ცნობიერების სადარაჯო და რა კავშირი აქვს მას ქრისტიანულ მართლმადიდებლობასთან? ემუქრება თუ არა საქართველოს მოდერნიზებულ თეოკრატიულ ელემენტად ჩამოყალიბება და საჭიროა თუ არა სეკულარული კანონების მიღება. სამწუხაროდ დღეს საქართველოს რუსეთის ეკლესიის პოლიტიკის ნაწილი, მისი გამტარებელი და იმპერიულ მართლმადიდებლურ ქრისტიანთა ოჯახის წევრია, რაც თავისთავად ნიშნავს იმას, რომ ქართულმა მართლმადიდებლურმა ეკლესიამ გარკვეული როლი ითამაშა მე-19 საუკუნის ყაზარმო რუსული ქრისტიანობის მოდელის დამკვიდრებაში და ის ვერ გასცდა რუსულ ორბიტას, ტოტალური გავლენიდან გამომდინარე. უფრო მეტიც, ქართულმა ეკლესიამ რუსეთთან ერთად უარი თქვა ლიბერალურ დემოკრატიულ ღირებულებებზე და თავისთავად ჩაერთო მართლმადიდებლური ეკლესიის იმპერიული მიზნებისათვის გამოყენების პროცესში. აქ იკითხება რუსეთის ხელწერა, რომელიც ეკლესია მონასტრებში განთავსებული ლიტერატურიდან კარგად ჩანს. წმინდა მრევლისთვის ღვთის სიტყვას სწორედ რომ ლიტერატურა წარმოადგენს, რომელიც გვასწავლის ევროპა სატანის წიაღი, დემოკრატია ანტიქრისტიანული მოვლენა, გაერთიანებული ერების ორგანიზაცია ანტიქრისტეს კანცელარია. ადამიანს, ანუ ღვთის შვილს, აქვს მხოლოდ მოვალეობები და მას არ გააჩნია უფლებები. რიტორიკა შესამჩნევად მკაცრია ქალების მიმართ. პატრიარქის საახალწლო ეპისტოლეში ნათქვამია, რომ ქალი ბედნიერი უნდა იყოს ოჯახის თავგანწირვით და შვილების გაჩენით. მეუფე იობის განცხადების თანახმად, მას ქალში დედა უყვარს და არა სიბინძურე, რაც პირდაპირი მინიშნება იმისა, რომ დედობა მოვალეობაა, რათა საეკლესიო პირების სიყვარული მოიპოვოს ქალური სიბინძურის დამალვა დაფარვის პერსპექტივით. ეს მოდელი ქალს მთლიანად ართმევს არჩევანის უფლებას. ქართული მართლმადიდებლური ეკლესიის მიერ შემოთავაზებული ქალის სახე შემდეგნაირად გამოიყურება. ყოველი სექსუალური აქტის შემდეგ ის არის ფეხმძიმედ და ბავშვებით აჟიამულებულ სახლში მოსულ ქმარს ხვდება თბილწყლიანი ლახანკით ხელში და სთავაზობს ფეხების დაბანას. წმინდა ქართული ოჯახი გამრავლების პერსპექტივით სახეზეა, თუმცა ხელოვნური განაყოფიერებით ან სუროგატი დედებისაგან გაჩენილი ბავშვები ამ ქრისტიანულ ოჯახში არ მიიღებიან უსიყვარულობის გამო, რაც უფრო აძლიერებს იმ მართლმადიდებლურ ოჯახთან ნაშიერის ასმაგად მადლსა და ლოცვას, რომლებიც უბიწო დედებით და ქორწინების ქართულ ტრადიციული ფორმულირებით ჯვრისწერით შეიქმნა. რატომ რუსეთი და მისი გავლენა? 2004 წელს მარტში, მაშინ როდესაც რელიგიურ საბჭოთა კავშირის აღდგენა მოხდა, დსთ-ს რელიგიათა საბჭოს შეკრებაზე ჩვენი კათოლიკოს პატრიარქი გამოცხადდა და საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესია მათ შემადგენლობაში შევიდა. თუ თვალს გავადევნებთ ამის შემდგომ განვითარებულ მოვლენებს, მოგვიანებით სულ რაღაც რამდენიმე თვეში ჩატარებული ევროპის რელიგიურ ლიდერთა კონგრესზე საქართველოს სავსებით არ მოიაზრება. რა შედეგი მივიღეთ? ვინაიდან რუსეთმა ისლამურ და დასავლურ ცივილიზაციაში თავისთავი ვერ იპოვა, ის შეუდგა მართლმადიდებლური ცივილიზაციის პოლუსის ჩამოყალიბებას, საკმაოდ ძლიერი გეოპოლიტიკური მიზნებით და ამბიციებით. ჩვენ, საქართველოს, გავხდით რუსეთთან ერთად ამ ცივილიზაციის მშენებლობის სტრატეგიული პარტნიორი და შედეგად მივიღეთ პარალიზებული ქართული მართლმადიდებლური სამყარო. სამწუხაროდ ის ძალიან გავს დოსტოევსკის გმირს, კირილოვს, ეშმაკუნებიდან, რომელიც დასმულ შეკითხვას გწამთ თუ არა ღმერთი, პასუხობს არა. აბა რა გწამთ? მართლმადიდებლობა. მართლმადიდებლობა დღეს არა რელიგიაა, არამედ თეოლოგიისაგან სრულიად განძარცული ერთგვარი გაგებაა, რომელიც მხოლოდ ფსევდო გამოცხადებებით და ფსევდო წმინდანების არსებობის ილუზია კვებავს. მათ ხელთ უპყრიათ ეგრეთ წოდებული ოქროს ფრაზა ლოზუნგად, არ განიკითხო და ამით მათ განკითხვის შემთხვევაში სამომავლოდ ღმერთის დასჯის პერსპექტივით გვაშინებენ.
დღეს ადამიანის უფლებები და მათი დაცვა იდეოლოგიური პროპაგანდის მძლავრი იარაღი გახდა. ქართული მართლმადიდებლური იერარქიისათვის შეუფერებელი ადამიანი ან ადამიანთა ჯგუფი ნებისმიერი უმცირესობა, ეთნიკური, რელიგიური, სექსუალური, პირდაპირი და არაპირდაპირი გაგებით დასჯას იმსახურებს. უფრო მეტიც, ჩვენ მღვდლებისა და საეკლესიო პირების სახით მივიღეთ ტოტალური ზიზღით გაჯერებული საზოგადოება, რომელიც იგივე ქრისტეს სახელით მზადაა ნებისმიერი განსხვავებული აზრისა და უმცირესობის წინააღმდეგ გაილაშქროს, ფიზიკური ძალადობისა და მათი განადგურების პერსპექტივითაც კი. ამ ყველაფერს თან ერთვის ფსევდორელიგიური მისტიკის ასპექტით გაჯერებული აქციები, რომელთა ყველა ქმედება სასწაულებრივ შედეგობრივი დასასრული ექნება. მაგალითისთვის, სავსებით საკმარისია თუ გავიხსენებთ რა რეზონანსი ჰქონდა დედა პარასკევას სიზმარს და მამა გაბრიელის ნეშტის გადმოსვენებას. გავიხსენოთ ჩარშანდელი 17 მაისი, რომელიც მოთარეშე მსხვერპლის მაძიებელ ტაბურეტებით, ჭინჭებით და გინებით შეიარაღებულ ნადირების ხროვას უფრო გავდა, ვიდრე ქრისტეს მიმდევარ ადამიანთ მოყვარე რელიგიურ ჯგუფს. მიუხედავად იმისა, რომ საეკლესიო სამართალი, იურისპრუდენციის დარგი, რომელიც სასულიერო სასწავლებელში ისწავლება, მათ უკრძალავს ძალადობას როგორც ქრისტიანს და მით უმეტეს ამ სასწავლებლის პედაგოგებს, მაგრამ ირაციონალური სიძულვილი და სისხლის წყურვილით გაჯერებული ვერც ერთგვარმა შეძახილმა, მამაო არ დაარტყა, ვერ შეაჩერა. თუ კარგად გავიხსენებთ აგრესიული პროცესის დაწყებას მამაოების, კერძოდ მეუფე იაკობის მიერ, კორდონის გარღვევას მან ეს ქმედება ბატონ ბიძინა ივანიშვილთან სატელეფონო საუბრის შემდეგ განახორციელა. რა ხდება დღეს? დღეს ისევ სულიერების და ცნობიერების ადარაძოჟე დგომის მოთხოვნით ქართული მართლმადიდებლური საზოგადოება აქციისათვის ემზადება, მაგრამ ეს არ არის საპირწონე, ისე როგორც გასულ წელს LGBT საზოგადოების აქციისა. დღეს სხვა პრობლემა გვაქვს: დისკრიმინაციის კანონის მიღება. როგორც კანონის შემქმნელები, იმ არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები ამბობენ, ეს კანონი ბევრს არაფერს ცვლის და შეცვლის შეკვეცილი სახით იქნა გატანილი განსახილველად, მაგრამ ერი და ბერი ისევ განსაცდელმა, ქართველობის დაკარგვის საშიშროებამ და მოახლოებულმა გადაშენების გარდაუვალობამ მოიცვა. ქუძზე კაცი გამოცხადდა საქართველოში. შარშანდელი ბარბაროსული 17 მაისი საქართველოს გამარჯვებით და სიონში კათოლიკოს პატრიარქის ლოცვის აღვლენით დასრულდა. ჩვენ ხომ უზნეობა დავამარცხეთ. ჩვენი ქვეყნის რაინდი და ბიზნესმენი ბატონი ლევან მასაძე ძალიან შეწუხებული და შეშფოთებულია ახალი კანონის მიღებასთან დაკავშირებით და ის ამაში ეკონომიკის განადგურების საფრთხესაც კი ხედავს. ვინაიდან ადამიანის მისი დისკრიმინაციის შემთხვევაში ვექილთან მოუწევს ჩივილი. ვექილი კი საკანონმდებლო სისტემის ერთგვარი ამუშავება, საკმაოდ შეამცირებს ქუჩურ ქურდული გარჩევების აუცილებლობას. როგორ გავიგოთ ვაზეცის პოზიცია? თუმცა არც ეს არის მთავარი. ამჯერად საპატრიარქომ და უშუალოდ პატრიარქმა თავისი პოზიციით კიდევ ერთხელ მიუთითა საპატრიარქოს ძალის და რეიტინგის შესახებ და მან შეახსენა საზოგადოებას, რომ საპატრიარქო ძლიერი პოლიტიკური მოთამაშეა. მან კატეგორიულად მოითხოვა სახელმწიფო კანონების იმ ჩარჩოებში მოქცევა, რომელიც მხოლოდ საქართველოს საპატრიარქოს იერარქიისთვისაა მისაღები. აქ თავისთავად და სრულიად დაუფარავად იგულისხმება რუსეთი. რამდენიმე დღის წინ შეხვედრისას, რაზე ისაუბრეს ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა, ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა და რაინდმა ვასაძემ დეტალები უცნობია, მაგრამ ვარაუდი იმისა, რომ ბატონი ბიძინასაგან გაცემული იქნა მოთხოვნა ან ბრძანება 17 მაისის აქციის არ ჩატარებაზე, მე პირადად არ მაქვს. მე ამას არ ველოდები. მე დღეს ხედავ საქართველოს ხელისუფლებას, რომელსაც რელიგიური საკრალიზაცია სჭირდება საქართველოში მმართველ გუნდში ხედავ იმ შეშინებულ პოლიტიკოსებს, რომელთა პოლიტიკური კრახი მათი საპატრიარქოს მისამართით გაკეთებულ განცხადებების შინაარსია დამოკიდებული. მე ვერ ხედავ სეკულარული კანონების მიმღებ რეზისტენტულ ხელისუფლებას. დღეს ჩემს ქვეყანას ემუქრება მოდერნისტულ თეოკრატიულ ელემენტად ჩამოყალიბება. დღეს ჩემს ქვეყანაში ვაშენებთ ტაძრებს განუხსასროლი რაოდენობით, ჩვენი მომავლის გადასარჩენად, მაგრამ პარალელურად ყავს უამრავი მშიერი ბავშვი და სოციალურად დაუცველი უმწეო ადამიანი. დღეს ჩემს ქვეყანაში იგივე ინტენსივობით არ შენდება ბავშვთა დახმარების, განათლების ცენტრები და ბავშვთა საავადმყოფოები. ჩვენ დღეს ღმერთს არა, საკუთარ თავში, არამედ ქვაში ვეძებთ. ჩვენ დღეს ხმამაღლა და დაუფარავად ვებრძვით და ვუარყოფთ ყოველგვარ უმცირესობას. 10,000-ობით ადამიანი გამოდის ქუჩაში, ქართველობის დასაცავად. არ ჩატარებული და მომავალი მოსალოდნელი აქციის საპირწონედ გამოდის გარეთ, ქედციხრის მამა გაბრიელის ნეშტის წინაშე და ლოცულებს უკეთესი მომავლისათვის, მაგრამ არ აქვს პროტესტი მცოცავი ოკუპაციის მიმართ.
მე პირადად სამწუხაროდ არ გამიკვირდება საპატრიარქოს ხელდასმით ლოცვა კურთხევით და ნაკურთხი წყლით მოპყურებულ თბილისს თუ ვიხილავ 17 მაისს. არც ის გამიკვირდება კიდევ ერთი გამარჯვების შემდეგ აღვლენილი მადლიანი ლოცვა კურთხევა და ზარების გუგუნი თუ დაარღვევს მომავლის იმედით და იბერიის გაბრწყინებით გარდაულობით აღფრთოვანებული ადამიანების სიმშვიდეს. დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ.